ამ ლექციაზე როცა ვარ ლექციას როცა თახვდით ეს მასთან ეს არა როგორი ვიქნებ ეს შეიძლება ყველაფერი და ყოველს გადაწყვეტა რომ მე ყოლა ჩემი გამოცდილება როგორც LGBT აქტივისტის და მე ლაპარაკა იმაზე რა კონტექსტში მუშაობენ LGBT აქტივისტები საქართველოში და ეს ყველაფერი დამინახა 17 მაისის წელსში და 17 მაისი 2013 წლიდან მოყოლებული 2014 წლიდან მოყოლებული პრინციპში არის ის ყველაზე ხილვადი და ყველაზე დიდი მოვლენა რომელიც აშკარავებს ხოლმე გულმე LGBT ადამიანების უფლებების ბრძოლა და კონტექსტში მიმდინარეობს საერთოდ აბსოლუტში რა ხდება პრინციპში ლექციის განმავლობაში ვისაუბრებ 2013 წლიდან მიუხედავად იმისა რომ პირველი 17 მაისი ესეთი საჯარო რომელიც ძალიან ხილვადი იყო და რომელსაც მოყვასაჯარო დისკუსია პირველად იყო თურმე წელს უბრალოდ მე თვითონ მე ამ დროს საქართველოში არ ვიყავი და ამიტომ მირჩენია რამაზე არ ვლაპარაკო და მინდა რომ დავიწყოთ 13 წლის 17 მაისიდან და მოვიდა ცნევადო წლამდე როგორ მოვედი თორეჭ როგორ მოვიდა როგორ მოძრაობა იქამდე რომ წელს რაღაც ერთი პატარა დაკრული აქცია გავაკეთე ყველაფერში ჩემი დაშვება ლექციის მომზადებისას იყო ის რომ 17 მაისი არის 2013 წლის 17 მაისი არის ერთგვარი გადამტრეხი მოვლენა საქართველოში LGBT აქტივისტების მიმართ. 2013 წლის 17 მაისი მოხდა ის, რომ ერთი LGBT აქტივისტი მაისზე, როგორც სხვა აქტორებმა, რომელიც LGBT აქტივისტებში მხარდაჭერა თუ მოწინააღმდეგება მონაწილეობას იღებენ, დაინახეს ახალი დიალოგი და მეორე რაც უფრო მნიშვნელოვანია და პრინციპში საჰიპოთეზა, რომ ის რა ქვია 2013 წლის 17 მაისიდან დაიწყო სისტემური კონსტრუირება იმ კონტექსტის, რომელიც იქნება ლგბტ მოძრაობების ინფრავალას მომავალში. ერთხელ გამოვიდა რა ხდებოდა ბევრი რაღაცა. და მეორე ამავე დროს დაიბადა ძალიან ბევრი დისკურსი, რომელიც ამ შეხვედრას გავიდა საქართველოს ლგბტ ადამიანების პრობლემებზე საქართველოში. ახლა რა შეიძლება? 2013 წლის 17 მაისის დაგები მოხდებოდა ბევრად ლაბად ვიდრე მაგალითად წელსთან შევაკეთებით წელს. ამ დროს LGBT აქტივისტებმა და მე როგორც ერთ-ერთი აქტივისტმა ვიცოდეთ რა საქართველო არ იყოს ევროპული გარემო რომ საზოგადოებრივი ჰომოფობია მაგარია რომ არსებობს ეკლესია რომელიც LGBT უფლებებს უპირისპირდება. თუ არსებობენ რადიკალური ჯგუფები როგორც რethink რომელიც შეიძლება შეწინააღმდეგოს თუ შერამხილვად აქტივობას გააკეთებ. თუმცა ბოლოდინი სადაც რეალურად და მაის არ არის არ ქონდა. სავარაუდოდ ეს მოვლენი არ ქონია იმ ადამიანებს, რომლებიც კონტრაქციაში იღებენ მონაწილეობას სადაგერებს მიერ ორგანიზებულ, ხო? ამიტომ დაგეგმა იყო შედარებით ბლაგი გავაკეთეთ რამდენიმე შეხვედრა თემის წევრების მხრიდან ინტერესი იყო მაღალი, კაპიტულობაც იყო ბევრად მაღალი. და მიუხედავად იმისა, რომ ეს ერთი თვის განმავლობაში როცა 2013 წლის 17 მაისის აქცია იგეგმებოდა ჩვენ პრინციპში ხედავდით, როგორ ხდებოდა სისტემატურად მობილიზება ადამიანების, რომელი ის მოხდა, რეკლამაც მოხდა. პრინციპში იმასაც ხედავდით, რომ უბრალოდ ვერავინ ხარდით, რომ მე პოსტფაქტუმ აღვიქვით, რომ ეს აგენტის პროცესიც არ იყო სრულყოფილი და აგენტის პროცესში ჩვენ რეალურად ძალიან ბევრი ხარვეზი გამორჩა, მხოლოდ იმიტომ, რომ უბრალოდ არ წარმოგვედგინა რა შეიძლება მოყოლოდა და ის რაც მოხდა. იმიტომ რომ ეს კონტექსტი პრინციპში გაცნობიერებული კარგად დაიგეგმა 17 მაისი ესე საჯარო, თუმცა მოყვებული დისკუსია და მე რაც მოხდა თქვენ ყველაფერი ცოტათ რაც იყო ისეთი რა ქვია აქტივისტების უნდა საწყვეტი და შიშის გამჩენი მოყვებული აქტივისტებისთვის და საზოგადოებისთვის რაღაცების თავიდან გადააზრების საფუძველი ხო? როცა ვამბობთ 17 მაისი 2013 წელს გახდა ის საფუძველი, რომლის დროსაც მოხდა რაღაცების გადააზრება და ასევე დაიწყო რაღაცების ფორმირება, პირველ რიგში რასაც გულისხმა არის, რომ დაიწყო საქართველოში რას ნიშნავს ჰომოფობია არის განსაზღვრა. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ვიცოდეთ, რომ ასეთი ჰომოფობია, როგორც ასეთი არსებობს, რა ადამიანები არიან ჰომოფობები, ის არგუმენტები, რომლებიც 17 მაისის 2013 წელს ერთად კონსოლიდირდა ესეთი ერთიანი ფორმით, ანუ ჰომოფობიის შინაარსის შევსება საქართველოში. მე მგონია, რომ დაიწყო ზუსტად ამ დროიდან, რომელიც გახდა ესეთი საჯარო. მე ხედავ თუმცა რაღაც ცალკეულ ფადარი
გაგებებში თალკეულ პოლიტიკოსების ტექსტებში შეგვიძლია მანამდე სწავლი. ეხლა როგორ შინაარსი შეიცვალოს ჰომოფობია, ხო? პირველი რაც ყველა ვიცით, ეს ძალიან ნატურალიზებული ცოტა და ასე შეიძლება შევაყენოთ, ხომ არი რომ ჰომოსექსუალობა განისაზღვრა როგორც საფრთხე ქართული ეროვნულობისთვის, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველთვის გვესმის, რომ ჰომოსექსუალები დემოგრაფიის გადაგვიშენებენ და რომ ბავშვებს გაგვიყვნიან და რომ ეს ქართულ ეროვნულ იდეაში არჩდება, როგორც ესეთი ჩვენ ნაციონალურ პროექტში არჩდება და ეს ჩვენ ყურას ნადულად ხვდება, ეს არ არის ჰომოფობიის ის დისკურსი, რომელიც ყველგან და ყოველთვის გავრცელებულია, ხო? იმიტომ რომ ჰომოფობია შეიძლება ოპერირებდეს ადამიანის დონეზე, შეიძლება ოპერირებდეს ოჯახის დონეზე, მაგალითად შედარებით ინდივიდუალისტურ დასავლურ კონტექსტებში, ის რომ ჩვენთან ჰომოფობია განისაზღვრა როგორც ერთი საფრთხე, არის ერთ-ერთი ისეთი სპეციფიკური რეგიონისთვის და საქართველოსთვის სპეციფიკური რაღაცა. ამის გარდა, როგორც შეიცვალა ჰომოსექსუალობის ჰომოფობიის შინაარსი, არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი დისკურსი, რომელიც ასევე ამ დროს გახდა ყველაზე აქტუალური და ეს არის ჰომოსექსუალობის პროპაგანდის დისკურსი, რომელიც 17 მაისამდე იყო და მეც მოყვა, რაც არის, რომ ის არის ესეთი ნეიტრალური ჰომოფობიური დისკურსი, რომელიც პრინციპში არის ძალიან სტრატეგიული და მიგებიანი, იმიტომ რომ ყველა საზოგადოების არ ნეიტრალურ შუალედს წვება, ვისაც მაინც და მაინც არ უნდა რომ ცუდი ტიპი იყოს და რაღაცები ცემოს ყოველდღე, ხო? მაგრამ ახლა თან ბევრი არის, რომ საუბრია ადამიანის სექსუალობაზე, ამიტომაც მას მისთვის, რა ქვია, არანორმატიული სექსუალობა მაინც და მაინც მისაღები არ არის, ამიტომაც ეს ჰომოფობიის პროპაგანდის დისკურსი არ ყველაზე სიმონული კი არა. კარგად სტრატეგიულად მოფიქრებული დისკურსი, რაც ნიშნავს, რომ ისე არის, რაც ერთის იყავით, მაგრამ დაეთია თქვენ სახში და გავშნულაპარაკეთ ამაზე, ხო? ეს ჰომოსექსუალობის პროპაგანდის დისკურსი, რომელიც პრინციპში ყველაზე ხშირად გამოიყენება, როგორც ესეთი უსაფრთხოელი არის იმისთვის, რომ მე ძალდება მოხდეს, როგორც ვეთქვი, 3 წელს მოხდა, ხო? აი არის მაინც და მაინც ქართული წარმოშობის დისკურსი, მაგრამ ამაზეც გელაპარაკეთ, რაც უფრო რეგულარულ კონტექსტს გადავწერ. ამის გარდა ასევე 2013 წელს ჰომოფობიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შინაარსი, რომელიც გაჩნდა, არის ჰომოსექსუალობის და ჰომოსექსუალობრივი აქტივიზმის დასავლეთის კუთვნილება განხილვა საჯარო სფეროებში. ეს აქტიურად ისეც პრინციპში ამ პერიოდიდან ყველაზე აქტუალური ხდება. ანუ ეს ლგბტ-კავკასის მეკითხა, ძალიან სიახლე საერთოდ არ არის, რომ და რომ სამწამი ის კონსოლიდირებული სახე ქონდეს რა, რაზე ვლაპარაკობ. ეს არგუმენტი, რომ ეს ისე ნაკი აქტივისტები თვითონ გეიები არ არიან და ფუნქციონალური მასში რაღაც რაღაცა. ეი, არგუმენტი და დაფუნქციონალური რეალურად დასავლეთიდან, ხო? ანუ ადამიანის უფლებების აქტივიზმის პირდაპირ ფულთან და დასავლეთთან შეკავშირება ამ დროინდელია, რაც ავსებს ჰომოფობიის შინაარსს. და ხო, პრინციპში ეს არის ძირითადი მახასიათებლები, რომლებიც ამ ჩულთან სხვა როცა ლაპარაკობ ჰომოფობიურ კონტექსტებზე. ეხლა მინდა ეს ჰომოფობიურ დისკურსად და ხა მინდა ეს აქტორები, რომლებმაც რეალურად ეს საზოგადოებაში არსებული ნეგატიური ატიტუდები, რომელიც არსებობდა ლგბტ-ადამიანების მიმართ, შინაარსით შეავსეს და მასების მობილიზებისთვის გამოიყენეს, ხო? ჩვენ მაისტრობას ვამცან, მთავარი აქტორი ამის არის ეკლესია. პატარა აქტორები არიან ის რადიკალური ჯგუფები, რომლებიც მანამდე 2013 წლამდე ითვლებოდა, რომ შეიძლება არიან დაკავშირებული ეკლესიასთან, ანუ საპატრიარქოსთან, თუმცა პირდაპირ მათი წევრი, მათი ნაწილი არ არიან. რაც 2013 წლის 17 მაისს აღმოჩნდა, რომ აი ეს მეინსტრიმული, თითქოს ნეიტრალური ეკლესია, რომელიც სიკეთეს უნდა გადაგებდეს და რადიკალური ჯგუფები, რომლებიც მიდიან და ბავშვებს თავშეუყვავენ ჰელოვინზე, ესენი მაინც და მაინც სხვადასხვა ჯგუფები არიან, ხო? ისინი სინქრონულად ერთად მოქმედებენ და ერთიან მიზნებს აღწევენ მანამდე სხვადასხვანაირი მეთოდოლოგიით, ანუ მანამდე მაგალითად შეიძლება ძალადობისკენ მოწოდება ისიც ლიბი ფორმით და მოვიკითხოთ საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადებებში, თუმცა 2013 წლის 17 მაისს უკვე პირდაპირ გამოჩნდა, რომ არა მხოლოდ იდეოლოგიური საფუძვლები ან ჯგუფების ერთნაირი, არამედ მეთოდებიც საკუთარი იდეოლოგიური საფუძვლების დასაცავად, ხო?
კიდე 2013 წლის 17 მაისს რაც გამოჩნდა, რაც მეერე როცა კონტაქტზე ვლაპარაკეთ, ვიტყვი რომ მომეთა ცალძიერა არიან, აი ეს ასევე რადიკალური ჯგუფები, რომლებიც ასევე ეკუთვნებიან ამ ეროვნული და თუ ნაციონალისტური იდეოლოგიას თავიანთ პოლიტიკური პოზიციონირების განსაზღვრისას, თუმცა მაისამდეს პირდაპირ კავშირში არიან ეკლესიასთან და ეს არიან ეს ახალგაზრდა პოლიტიკოს ნახევრად პოლიტიკური ჯგუფები, აი გაბედავარა ტიპისაც არის ხო, რომელიც 2013-ში ძალიან აქტუალური იყო, რომლებიც მიზანი მაქვს სტრატეგიულად არჩევენ სამიზნეებს და სისტემურად თავს ესხმიან, თუმცა მათი მოტივაცია ესეთი ძალიან თვალყოფილი არ არის, თუ მე არ ვნახავთ რომ ეს ჯგუფები საიდან ფინანსდება და რეალურად რა ქონდა კამპანიებში არიან ჩართულები ხო? და ბოლო ჯგუფი, რომელიც ამ დროს მეფინდა, როგორც ჩემთვის აქტივისტისთვის იმ კონტექსტის კონტექსტის შესაფასებლად, რომელსაც ვიცი რა მე ვერ ვთვლით, ვეწინააღმდეგებით რომელიც მე ვერ ვთვლით, ეს არიან უფრო ფორმალური პოლიტიკური ჯგუფები, არი და თავიდან გაცოცხლებული პოლიტიკოსები, ხო? რომლებიც ცდილობენ, რა ქვია, რაღაცეი ჯგუფები, ქარდამჭერი ჯგუფების მობილიზებას ამ ექსტრემული ეროვნული იდეებით, რომ მაგალითად აკვიცი ჯონი ბარათულია და ნინო ბუჯარი, ხო? საფლავიდან ამოღებული დიდები. ეს არის პრინციპში ის კონტექსტი, რომელიც იმწუთას 2013-ში დავინახეთ აქტივისტებმა, სანამ მე 2015-ამდე ამას კიდევ რაღაცა ესეთი რეგიონალური ფორმის არ მიეცა. ამავე დროს 2013-ის 17 მაისს მე მგონი, რაც მოხდა ასევე ის, რომ ჰომოფობიის ალტერნატიული დისკურსებიც გაჩნდა. არა მხოლოდ ლგბტ აქტივისტებს განამჭრდეს, ამ ლაპარაკობ ლგბტ აქტივისტებს, ლაპარაკობს სხვა საზოგადოებრივ ჯგუფებზე, რომლებმაც თავიანთი პოზიციონირება ლგბტ ადამიანის უფლებების დაცვისთვის გახადეს ცალსახა. პრინციპში, ვისაც ლაპარაკობ, ეს არიან სხვა ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციები, მეინსტრიმ ორგანიზაციები, ესეთი რაღაცა პროგრესულ, არტისტულ, მედია ჯგუფები, რომლებიც ძლიერ დაუპირისპირდნენ ჰომოფობიას და მედიის გარკვეული ნაწილი, რომელიც შეფა მედიის პროგრესული ნაწილი იყოს. პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ აი ამ ჯგუფებშიც აი ეს რას ნიშნავს საკუთარი თავის პოზიციონირება ლგბტ ბრძოლებში, ისიც აი 2013 წლის მერე უფრო კარგად განისაზღვრა. როდესაც აი მე ვთვალეთ ამ ლექციისთვის, რაც სამწუხაროდ დავინახე და რაც მე უთხრამდა განხილვას, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგია ის, რომ უფრო მეინსტრიმული ჯგუფები, არა მხოლოდ მარგინალური, იმ დროისთვის ძალიან მარგინალიზებული ლგბტ ორგანიზაციები პოზიციონირდა ლგბტ უფლებების მხარდასაჭერად, მნიშვნელოვანია ისიც, რომ ძალიან ხშირად ეს პოზიციონირება მაინც და მაინც პირდაპირ ლგბტ უფლებების დაცვისკენ ორიენტირებული არის. აი თუ გადავხედავთ 18 მაისის აქციებს, ან გადავხედავთ შემდეგ აი არა ლგბტ აქტივისტების, არამედ ნეიტრალური აქტივისტების მხარდამჭერ პოზიციას, რასაც ვნახავთ არის ის, რომ რეალური ტკივილები, რაც ამ დროს ამ ჯგუფებში ჩანს, არის ეკლესიის მომძლავრება, როგორც საშიში ძალის, რომელიც სახელმწიფოს ზოგჯერ ჩადნის თავისი ძალით, რაც სალსახა გამოქმულია როგორც პრობლემა, ის რომ ყავს უნარა ხელისუფლება, რომელიც დემოკრატიულ პრინციპებს ვერ იცავს ან არ იცავს ასეთ როგორც აკეთებს, ესე გამოქმული როგორც პრობლემა, ლგბტ უფლებების წინააღმდეგ ბრძოლა როგორც საქართველოს პროდასალური განვითარების ხელშემშლელი ფაქტორი, აქმული როგორც პრობლემა და მათი პოზიციონირება, და მათი პოზიციონირება მოხდა ისე, რომ დაიწყეს მამაბალებით საკითხებზე ლაპარაკი, რაც მნიშვნელოვანია ამ მუშაობა, თუმცა აი ეს ამ ტიპის მუშაობა პირდაპირ კავშირში მოძრაობის ინტერესებთან ხშირად მაინც და მაინც არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაცები ერთმანეთს თანხდება. გასაგებად ვამბობთ, თუ გავიგებთ ეს მუშაობა. ეს ყველა ესეთი კრიტიკული ანალიზი არის, თქვა თუნდაც იმ აქტორებს, რომლებიც გამოჩნდნენ, უბრალოდ ამ დროისთვის იმის გამო მე კიდევები რაღაცა მოხდა. მე მგონია, რომ მნიშვნელოვანია, რომ გადავიაზროთ, რომ როდესაც ლაპარაკობთ ამ LGBT ჯგუფებზე, მხარდამჭერ ჯგუფებზე, სინამდვილეში რაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ
ამჩილად მე აღვიქცა ხოლმე რომ უშუალოდ ის რაც LGBT ადამიანების ინტერესებშია, მაინც და მაინც მისი მხარდამჭერების ინტერესებში არ არის. Twerking-ის მხარდამჭერების ინტერესებში არ არის. რაც ახლა თვითონ LGBT აქტივისტებს რაც მოხდა 2013-17 მაისის მერე, 17 მაისიდან არის, რომ აი ამ დამეფებულ და სტრუქტურიზებულ კონტექსტში იწყება პრინციპში მოძრაობის შედარებით ახალი ალბა, ან თავიდან ფიქრი იმაზე, როგორ შეიძლება ვიმუშაოთ. რაც მე დაგვრჩა, როგორც აქტივისტებს 2013-17 მაისიდან არის ძალიან მაღალი ხილვადობა LGBT საკითხების, თუმცა ნაკლებად შევსებული შინაარსი. ან საკითხი LGBT როგორც ცნება არის ხილვადი, მაგრამ მისი შინაარსი რას ნიშნავს? არის გაუგებარი. რას ნიშნავს ის, რომ LGBT ადამიანებს ჩაგრავენ? ესეც პრინციპში არის გაუგებარი. მაშინ როცა ამის გვერდზე გაქვს ჰომოფობიის დისკურსი, რომელიც როგორც ანალოგია ძალიან დასაგებია, ძალიან გაჩვილია მეინსტრიმ მასაზე და ძალიან ესეთი კარგად სტრუქტურიზებულია, ხო? ხილვადმა და ინფორმაციის გარეშე შევსებულმა LGBT საკითხების ხილვადობა, პოპულარიზება გამოიწვია ის, რომ პრინციპში მოიმარა ძალიან ძალადობა კონკრეტული ადამიანების მიმართ. მოიმარა ძალადობა ახალგაზრდა LGBT ადამიანების მიმართ განსაკუთრებით ოჯახებში, იმიტომ რომ საკითხი გახდა მეტნაკლებად ხილვადი. დაქვემდებარე აქტივიზმი თემში, იმიტომ რომ 2013-ში ყველამ გავაცნობიერეთ, რომ აქტივისტურ არის ქცევა, შეიძლება ან აქტივიზმი ქუჩაში შეიძლება გახდეს სიკვდილის პოლტასი, ანუ ეს შიშის მომენტი პრინციპში დღემდე არსებობს. როცა ეხლა წელს გვიყავთ 17 მაისს, ჯერ კიდევ ვიმკვირდით, რომ ადამიანები მოდიოდნენ, არავის საქმეა ძრავა, ძალიან ცოტა ადამიანის გარდა, რა ვთქვა, იცით რა დააკეთეთ, აი საჯარო თქვით, რა სრესი გაკეთება წინდა დაანონსეთ და ჩვენ მოვალთ. პრინციპში მაშინ, როდესაც ვთქვათ, ჩვენი ორგანიზებული აქტივობები ძირითადად გამოირჩევა მაღალი ინტერესით ხოლმე, 17 მაისს რაც ეხებოდა აქტივობები, სამწუხაროდ ისეთი მაღალი აქტივობით წელს არ გამოირჩეოდა. ან მესამე, რაც მიმკვიდრეობად დაგვრჩა ჩვენ, ხო? რაც მიმკვიდრეობად დაგვრჩა არის ასევე ჰომოფობიის კონტექსტის პოლიტიზირება, რასაც ვამბობთ. ან ჩვენ რაღაც წელა მოგიყევით, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ როგორც აქტივისტები ვმუშაობთ არა მხოლოდ საზოგადოებრივ ჰომოფობიის ირგვლივ, ანუ არა მხოლოდ იმაზე ვმუშაობთ, ვიღაც ადამიანებს მოდი, ვიღაც ადამიანებამდე ვიტანოთ ინფორმაცია, გავაგები იმათ, რაც ნიშნავს ჰომოფობია და ვიმუშაოთ რაღაცნაირად, რომ მათი შეხედულებები შეიცვალოს, არამედ ჩვენ ასევე ვმუშაობთ კონტექსტში, სადაც LGBT ადამიანების უფლებებისთვის, უფლებების წინააღმდეგ ბრძოლას აქვს პოლიტიკური მნიშვნელობა, რომელიცაა კონკრეტული ჯგუფებისთვის. განსაკუთრებით ნუ ჩვენ არის არის ეკლესია და ეს პატარა ჯგუფები, რომლებიც წერენ აღწერ. აი რასაც ახლა ვამბობ, ამის კარგი ინდიკატორი არის 2014 წელი, როდესაც რეალურად ჩვენ ვერ დავგეგმეთ ვერაფერი, ხო? 2014 წელს რაც მოხდა, იყო მოხდა ის, რომ ძალიან ცალსახად გამოჩნდა, რომ სპეციფიკურად LGBT, აი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეძლებული იყო და რა ეს დასავლური დისკურსი უკვე არსებობდა, თუ ანტიდასავლური დისკურსი უკვე არსებობდა და რომ ეს პროპაგანდის არგუმენტი ხშირად გვესმოდა, 2014 წელს რაც მოხდა, მოხდა ის, რომ კონკრეტულმა ჯგუფებმა სტრატეგიულად დაიწყეს მზადება 2014 წლის 17 მაისის წინ და ესეთი რაღაცა მშენებლობა საზოგადოებრივი რეზისტენციისთვის, რეზისტენციის 17 მაისის მიმართ. მაგრამ აი ეს პროცესი ძალიან ცალსახად ასევე დაკავშირდა იმ პატარა აქტივობებთან, რომლებსაც იგივე პოლიტიკური ძალები აკეთებდნენ იმ აქტივობების წინააღმდეგ, რომლებიც დაკავშირებული იყო პირდაპირ საქართველოს მაშინ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების გამოძიებასთან. ეხლა რას გულისხმობ? მიუხედავად იმისა, რომ ეს ტიპები ჰომოფობები არიან, აი ეკლესია ჰომოფობია ეს და ეს არის, ეს ტიპები რეალურად ყველაფერს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ყველაფერს, რაც ადამიანის უფლებების სფეროში ხდება, ყველაფერს, რაც ლგბტ ადამიანის უფლებებში
ჩვენს სფეროში და არეჩია. ხო, ეს ჩვენ სტრატეგიულ ცალკეულ რაღაცებს. აი სტრატეგიული ცალკეული რაღაცა ვერაფერს თქვა წელს იყო ადისკრიმინაციური კანონი. ადისკრიმინაციური კანონი რომ დემონიზირდა როგორც ლგბტ კანონი. ხო? და მე რაღაცნაირად თან შეეწყა ასევე მსგავს კამპანიას ამ აიდიბარატების წინააღმდეგ. იყო ძალიან საინტერესო მოვლენა, რამაც ძალიან გამოავლინა ეს რაღაცა ესეთი რაღაც პოლიტიკური ხასიათი იმ კონტექსტში. ეს არის ჩვენ ვართ, ხო? რა მოხდა რეალურ ბროშურებს ავრცელებდნენ ადამიანები, რომ უარი უთხარი ენის ნარკვნას ანტიდისკრიმინაციულ კანონს და მეორე მხარეზე წერია, რომ უარი უთხარი ეშმაკის შემოწმებას შესურში აიდიბარატების მიმართ. ხო, ეს ორი ერთ შეხედვით ძალიან კარგად დაუკავშირებელი თემა პირდაპირ შეკავშირდა, ხო? ეხლა რა ამ თემას ერთმანეთთან კავშირში? ერთის და მეორეც იყო საქართველოს მოთხოვნა იმისთვის, რომ საქართველოს მერე იმის შეხედვით მოწერა ეს უფრო მეტად საინტერესოა თუ ამას გადავიტანთ რეგიონულ
და მაინც არ იხსენებია რა პოლიტიკურ მიზნებთან არის დაკავშირებული. საინტერესოა ის, რომ ამ პერიოდისთვის უკვე სხვადასხვა ქვეყნების აქტივისტები, სხვადასხვა ქვეყნების, მოდი ესე ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში და განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, რომლებიც ევროპის აღმოსავლეთის პარტნიორი ქვეყნები არიან, ასევე კავკასიის ნაწილი არიან, ის ქვეყნები, რომლებშიც რუსეთს სურს, რომ ჰქონდეს პოლიტიკური გავლენა ამ თუ იმ ფორმით, როგორ 2014-ში უკვე ძალიან ცალსახად ჩნდება, რომ აი ამ ქვეყნებში მიმდინარეობს მსგავსი პროცესები. და ჰომოფობიის შინაარსი ამ ქვეყნებში და ბრძოლის მეთოდები არის ძალიან მსგავსი. ზუსტად ანალოგიური პროცესები ხდება ამავე პერიოდში უკრაინაში, ზუსტად ანალოგიური პროცესები გაიარა მოლდოვამ, ასე მოლდოვამ უკვე გაიარა, იმიტომ რომ სოფელ პროცესები არიან, და ზუსტად ანალოგიური დისკურსები და პროცესები ხდება სომხეთში, აზერბაიჯანში, ყირგიზეთში, ყაზახეთში, ხო იმ ქვეყნებში, რომლებში სადაც ეს გავლენა უფრო მეტია. მაშინ როცა აქტივისტებმა უკვე ამ თემაზე ერთმანეთში ლაპარაკი დაიწყეს, პრინციპში, მოიცდა ეს ჩემთვის საინტერესო თემა ეს არის, პრინციპში ამ დროს აკადემიაში დაიწყო უკვე რუსეთის ახალ იმპერიალიზმზე, კულტურულ იმპერიალიზმზე ლაპარაკი, რომელიც აქამდე ესე ცალსახად დეკლარირებული არ ყოფილა. როგორც ამას თეორიულად აფასებენ ბოლო დროის ნაწერებით, რომელიც ბოლო დროის ნაშრომებით, რომელიც ძალები არ არის, მაგრამ პრინციპში ამ სფეროში უკვე მუშაობა არის, ნაკლებად ეს არის, ესე ეძახიან ნაციონალიზმის გენდერული დაიმენშენი, განზომილება. ნაციონალიზმის და გენდერის და სექსუალობის ურთიერთმიმართებაზე მანამდე წვევიან ნაწერები ქვეყნებში, რა ქვია, მანამდე წვევია არსებობს ნაშრომები, თუმცა აი ეს ნაშრომები ძალიან საინტერესო ხდება ეხლა. ეს ნაციონალიზმის და გენდერის ურთიერთმიმართებაზე ლაპარაკობთ იმაზე, როგორი მნიშვნელობა აქვს სექსუალობის და გენდერის ნორმებს ერის განსაზღვრაში, ანუ ვინ არის, როგორი სექსუალობა და გენდერი არის, გენდერული როლი არის მისაღები იმისთვის, რომ ეკუთვნოდე რაღაცა ეროვნულ ერთობას, რის მიხედვითაც არ უნდა იყოს ეს ეროვნული ერთობა განსაზღვრული, და თუ აი ამ ნორმებს და როლებს მზედმიწევი დაიცავ, მაშინ რა ბედი გერის, ხო? ეს ასეთი ძალიან ზოგადი მიდგომა, თუ რა კავშირში შეიძლება იყოს ეროვნული იდეოლოგია გენდერულ პრობლემებთან და სექსუალობასთან, იმიტომ რომ როცა ნაციონალიზმს ლაპარაკობენ თეორიაში, თუ სპეციფიურად გენდერის სპეციალისტი არ ხარ, ძირითადად ის არ არის ასოცირებული გენდერთან, ხო, ასოცირებული რაღაცა ეთნიკურობასთან, ბრძოლასთან და ხო? ეს ნაციონალიზმის გენდერული განზომილების რუსეთის მიერ ბოლო დროს სტრატეგიულად მოყენება საკუთარი იმპერიალისტური მიზნებისთვის არის ის, რაზეც ლაპარაკობს ასევე თანამედროვე მეცნიერებაც. თანამედროვე ახალი რუსული პრინციპში, რუსულ აკადემიაში ლაპარაკობენ იმაზე, რომ ბოლო წლებში რუსეთმა და ეს ბოლო წლებში დაიწყო განსაზღვრა იმისი, რას ნიშნავს იყო რუსი და რა მასკულინურ და გენდერულ და ფემინურ ნორმებს უნდა აკმაყოფილებდა იმისთვის, რომ იყო რუსი და რა არ უნდა იყო. ეს ერთი არის, რომ ეს ნორმები არის ჰეტერონორმატიული, და ორი რაც არის, არის ის, რომ ეს ნორმები არის აგებული არა ქვეყნის შიდა დეფინიციებზე იმდენად, რამდენადაც დასავლეთის, რომელიც აი ამავე დისკურსებში წარმოდგენილია როგორც გარყნილი, გადახრილი, არ ვიცი, მორალების არქონე და ურელიგიო, აი ამის საპირწო. ანუ ლაპარაკობთ იმაზე, რომ ამ დროს რუსეთში იწყება აი ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში რუსეთში იწყება ეს ახალი კულტურული სექციის მშენებლობა, რომელიც დაფუძნებულია ტრადიციულ ღირებულებებზე, ეკლესიაზე, ჰეტერონორმატიულ გარემოზე, და მთლიანად ეს შიდა დისკურსი არის შეინისპირებული ამ გარკვეულ დასავლეთთან, ხო? რუსეთი არის სწორედ ქვეყანა, სადაც გაჩნდა და რა პოპულარობდა ჰომოსექსუალობის პროპაგანდის იდეა, და მერე ეს ითარგმნა კანონად, ხო? თუ იცით, არ ვიცით, რამდენად იცით, რომ პირველად ჰომოსექსუალობის პროპაგანდის კანონი მიიღო რუსეთმა.
რამდენი წლის წინ და ამას შეუპირისპირდა მთელი მსოფლიო. ანუ რუსეთის ჰომოფობიას აქვს მაღალი პოლიტიკური მნიშვნელობა და ესთან ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ რუსეთი არის გავლენის მქონე იმპერიალისტური ქვეყანა და ამ შემთხვევაში ტერიტორიული ბრძოლა არის და ბუნებრივი საკითხების სამწუხაროდ აი ამაში მოექცა. თელებსა და დასავლეთი ცივილური მსოფლიო შეწუხებულია რუსული პროპაგანდის კანონით, როცა ერთი იმდენად შეწუხებული არ არის, რომ თქვა იმაში უგანდაში ჰომოსექსუალობა სიკვდილი დასჯადია, ხო? ამდენი კამპანია უგანდის ხელისუფლების წინააღმდეგ გაიხდება. კაი, მე მგონი, რომ ცოტა 2014 წელს ლაპარაკობ. ეს არის ის კონტექსტი, სადაც რომელიც უფრო თვალსახად გავაცხადეთ. ლგბტ აქტივისტებმა და ჩვენ ახლა ვიცით, რომ ჩვენ რამდენიმე დონეზე გვიწევს მუშაობა და აი ამ რამდენიმე დონეზე მუშაობის დროსაც რაღაცა საკითხები არის, რომლებიც ჩვენი კონტროლის მიღმა არსებობს, ხო? სამწუხაროდ ჩვენთან აი ეს 2013 წელს გაჩენილი ჰომოფობიის შინაარსი 2014-დან და გაძლიერდა. გაძლიერდა ნიშნავს რას, რომ უმრავლდა ეს ჯგუფები და ეს პატარ-პატარა ახალგაზრდა პოლიტიკოსები, რომლებიც აი ამ იდეოლოგიას, რასაც ამბები ხანი ოქსნი, მიზანმიმართულად ავრცელებენ. მომრავლდა ასევე საშუალებები, რითაც ამ იდეოლოგიას ავრცელებენ. საშუალებებში გულისხმობ განსაკუთრებით მედიას, იმიტომ რომ დღეს რაც ხდება არის, რომ გვაქვს ესეთი არნახული, სინქრონიზებული ერთი შეხედვით ეროვნული იდეოლოგიის მქონე, თუმცა კარგად ვნახავ და აღვიდები აი მთელა ამ პროცესებში, რაც ახამდე ვილაპარაკე, ჩართული მედია საშუალებები, რომლებიც ძალიან კარგად და წარმატებულად მუშაობენ. ეს ყველაზე კარგად აღვიქვით, როცა თუ იცით ინანუარში იმის გამო, რომ იდენტობა სხვაგვარმა აღსრულებულმა დირექტორმა გააკრიტიკა პატრიარქის რომელიღაცა ეპისტოლე, რამდენიმე ჯგუფი მობილიზდა, მათ შორის ეს გიორგი გაბედავა, ხო? და ახალი თაობა, რომელიც და ესეთი ჯგუფები, პოლიტიკური ეკლესიის დამცველი, თუმცა ეს პირდაპირ ეკლესიის განახლებული და დაიწყეს ესეთი კამპანია, თქვენ წინააღმდეგ და პრინციპში დირექტორს და კიდე შემადგენელ თანამშრომლებს უგზავნიდეს სიკვდილის მომხარებს ამებოდნენ და დათვაცავდნენ, ხო? იმის გამო ამ ეს ხდებოდა და მომიწია და იმის გამო როგორც არასდროს ადეკვატურად რეაგირებს და რომ საშჯის ეს რომ ხდება მე მომიწია რა გავცნობოდი ზუსტად აი ამ ინფორმაციას ვინავცელებდა და როგორ ავცელებდა. რაც რა ხდება ძალიან საინტერესო და ესე წარმატებულად მე მგონი ესეთი წარმატებული კამპანია ჯერ თქვენ არ ჰქონია. ამ ტიპებს რომლებიც მიზანმიმართულ განზრკვილებს ავცელებენ მაგალითად არ მახსოვს ზუსტად რა იყო. ვაჭარაძე აპირებს, რომ ჩამოიყვანოს საქართველოში ვიღაცა ჟურნალისტები, ფრაი რაღაც მოკლედ შეფიქრნილი ნიუსი, ვიღაცა ტიპირებს ამას თავის ფეისბუქ სტატუსად, ეს ავტომატურად, სინქრონულად ზიანდება მინიმუმ 15 საინფორმაციო პორტალზე და არც ასობით ჯგუფში და ფეისბუქზე სოციალურ მედიაში, რომელსაც აქ 10,000-ობით, რომელსაც ყავს 10,000-ობით მომხმარებელი. ანუ სქემა ხალხის მობილიზების ან კონკრეტული იდეოლოგიის გავრცელების არის ისე კარგად აწყობილი ამ ერთი წლის განმავლობაში, რომლის მოლოდინიც პრინციპში ჩვენ არ ვქონი. 2013 წელს როცა ვდგმობდი, ჩვენ რომ ცოდნოდა რა ინფორმაცია ხალხის მობილიზების ესეთი კარგი მეთოდები არსებობს, ალბათ ცოტა რაღაცა უნდა დიახ. სხვანაირად დაორგანიზებოდით, ხა? რაც მოხდა ერთ-ერთი რაც აქტივისტებმა გააკეთეს, ეს იყო უხილავთ პროტესტი, როცა ადამიანის ჯგუფმა, რომლის მინაბაც არა გამჩნდა, ის ეს საათზე თუმად დაალაგეს და საცმანები და თქვას, რომ წელს ადამიანის უბრალოდ არ შეუძლია თვალიდან ნება მონაწილეობა. 2015 წელს მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვიცით, რომ ამ წუთას პრინციპში გვაქვს ბევრად უარესი კონტექსტი, ვიდრე 2013-ში ჰქონდა, ბევრადსაშიში, გადავწყვიტეთ, რომ მაინც უნდა გავაკეთებინა რაღაცა. იმიტომ რომ ამდენი ხანი გაჩნდება, იმიტომ მეცნიერებისთვის არის სარისკო, რომ მთლიანად დაიკარგებინა შენი ხმა როგორც აქტორის და ერთადერთი დარჩება ის, რომ უკვე ისეთ შანსს მომაყალიბდეს, ისეთ შანსს კარგად მუშაობდეს, ისეთ შანსს წარმოადგენდეს.
რაც პოზიტიური დავინახეთ 2015 წელს, როცა დაგეგმა დავიწყეთ იყო ის, რომ თუ 2013 წელს ვიღაცებს მოუწიათ საკუთარი თავის ლგბტ მხარდამჭერ ჯგუფებად იდენტიფიცირება, ისევე როგორც ლგბტ მხარდამჭერ ორგანიზაციებად იდენტიფიცირება, 2015 წელს უკვე შესაძლებელია, რომ აი ჯგუფებთან და ორგანიზაციებთან შეიქმნას ალიანსი. Thank you.
აქტივისტისთვის მაინც მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მინიმუმ დრო გამოახერხა, რასაც ამ ორი წელი ამოწმობდი და გავაკეთე, რამაცა ხომ გავაკეთებინა ერთად, ერთი კი არა სამ, ერთად კი არა სამგან და მინიმუმ ეჩვენებინა ის, რომ ეს ფაქტი, რაღაცა შეკრების ფაქტი შედგა როგორც პრეცედენტი და ეს არის რადიკალური განსხვავებული იმ მითებისგან, რომელსაც აი ამ აქტის მიმართ